მოგესალმებით ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფელ ჭობისხევიდან დღეს ვიმყოფებით სოფლის ცენტრში არსებულ კლუბში და შეხვედრას ესწრებიან როგორც ადგილობრივები, ისე ბორჯომის თვითმმართველობის წარმომადგენლები. პროექტის მიზანია ხელი შეუწყოს დიალოგს ხალხსა და ხელისუფლებას შორის და განვიხილოთ ის მთავარი და მნიშვნელოვანი საკითხები, რომლებიც აწუხებთ ადგილობრივებს. და რა თქმა უნდა, ერთად ვიმსჯელოთ მათი გადაჭრის გზებზე. პროექტს ახორციელებს არასამთავრობო ორგანიზაცია სამცხე-ჯავახეთის მედია ცენტრი, ევროპის ფონდის მხარდაჭერით და დანიის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით. პრობლემები სოფელში ბუნებრივია, ბევრია, მათ შორის ინფრასტრუქტურული პრობლემები და ამაზე ადგილობრივები უფრო დეტალურად ისაუბრებენ. ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე არის სოფლის შიდა გზები, რომლის მოწესრიგებაც დაიწყო დაახლოებით 1 თვის წინ, მაგრამ პროცესი შეწყდა. ამაზე უფრო დეტალურად მომდ ადგილობრივებს მოусმინა. მოგესალმებით სოფელ ჭობისხევიდან. კი, დაიწყო გზის მშენებლობა. რეაბილიტაცია, მაგრამ დროებით შეჩერდა. როგორც ჩვენ ირწმუნება, ბეტონის უკმარისობის გამო გზა აღარ კეთდება, დროებით შეჩერებულია. ალბათ დაიწყება. კი. დაიწყო სამუშაოები სოფელში, მიიყვანა რაღაც ეტაპამდე და შემდეგ ეს სამუშაოები შეწყდა. ხო, შეჩერდა დროებით. რომ ბეტონი არ არის არასაკმარისი. აკეთებს ამას ვახტანგი კაპანაძე. ამბობენ რომ ხარისხოთ არა, მე ნახევით ძალიან ხარისხენად კეთდება და კარგი ბეტონი კეთდება, მაგრამ რატომღაც შეჩერდა. ზოგი იძახის რომ აი გზას არ მიდეს სანიაღურე და კანალიზაცია. ამის პროექტი ცალკე უნდა ჩაიდოსო და შემდეგ გავაგრძელოთ, მაგრამ როგორც მე პრარაბს ველაპარაკე, ღონღაძეს იმან თქვა რომ წელს გაკეთდება მარტო გზა, შემდეგ ეტაპზე გაკეთდება სანიაღრე და კანალიზაცია. მოკლედ, რა არის მიზეზი იმისა, რომ დაწყებული სამუშაოები შუა ეტაპზე ნაწილობრივ შესრულდა და შემდეგ შეწყდა? რა არის ამის მიზეზი? მოგესალმებით პირველ რიგში, ეს ინფორმაცია, რა თქმა უნდა, სიმართლეს არ შეესაბამება, ანუ სამუშაოები, რა თქმა უნდა, შეჩერდა, ეს იყო ერთობლივი განცხადება დაიწერა მოსახლეობიდან, რომ სამწუხაროდ პროექტში არ იყო გათვალისწინებული სანიაღრე და კანალიზაცია. მოსახლეობა მოითხოვა კანალიზაციის დამატება, ეს რა თქმა უნდა არ არის მარტივი, როცა თანხებით და პროექტით არ იყო გათვალისწინებული, 750 მეტრი არის და ეს არ არის პატარა თანხებთან დაკავშირებული, ამიტომ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ გაგვეკეთებინა საფუძვლიანად, გაგვეთვალისწინებინა ყველა ის მოთხოვნები და ის საჭირო აუცილებელი გზისთვის სანიაღრე და კანალიზაცია და ამიტომ გაიწელა დროში, ჩვენ უკვე შეთანხმებას მიღწეული გვაქვს, დამატებითი თანხებიც გამოიყო და უკვე დაიწყება უახლოეს დღეებში სამუშაოები და გაკეთდება კანალიზაციაც და გზაც. სანიაღრესთვის გაკეთდება სამკუთხა კიუეტი, რაც იქნება გზის ეგრეთ წოდებული ლატოკი, გზას გაყვება და იქ წყალს ის მიიღებს და ასევე იქნება მილი, რომელიც დაერთდება შემდეგ კანალიზაციები. სარწყავი გვინდა მილი ჩავადგეთ ჩვენ გასაყვანი, მაგრამ სარწყავი გვინდა რომ გავიყვანოთ, ადრე გავყვავდა გზაზე. ეხლა გზაზე ხო აღარ გაგვარდარებენ და იქიდან 1.40 მეტრი გვინდა რომ გავიტაროთ წყალი და კაცი მეუბნება რომ ჩემი ეზოში ჩემ პირდან უნდა დავაგო, არ ცხოვრობს დღესდღეობით, მაგრამ რკინის ვარადა კაცს და უნდა რომ დააგებინოს ჩასასვლელი და ჩვენ 15 კაცს გვაქვს სარწყავი ქვებონ. არ გაგატარებთო, აკეთო, რა გავაკეთოთ. ის სარწყავი ოდისგანვე წინაპრულად მოდევს და არის. მილით ჩაგდებულია იქ და იმ მილიდან ამათ ხრების განძრევა არ უნდათ. ასე რომ გაიყვანო პატარა და გაჭრან. გამიგე? ზევიდან ასე უნდა გავაყოლო, ზევიდანო, რომ წყალი შეუჯდეს დაგებულ ბეტონს და ბეტონი გააფუჭოს. ბეტონის ქვევიდან რომ გაატარონ, ბეტონის ქვევიდან. აი გარბატონო, გზა ხომ მიდის. ბეტონის ზედა მხრიდან უნდა გაატანონ, რომ აი პატარაზე გაჭრიან და ეს ბეტონი დაიცავს. მიხვდებით? ის გებული გზის დაზიანება საჭირო არ გახდება, ამის თქმა გინდათ? ის არის გაყვანილია ტრუბა, იმ ტრუბიდან წაიყვანებენ არა მარჯვენა მხრიდან, არამედ მარცხენა მხრიდან. ბატონო ლაშა, როგორც ხედავთ, ორი განსხვავებული აზრი გვაქვს, როგორ უნდა მიიღოს დაახლოებით 15-მა ოჯახმა სარწყავი წყალი. მოიყვან სპეციალისტს, შევხედოთ, ისე გავაკეთოთ, არც გზა დაზიანდეს და არც მოსახლეობის სარწყავი არ ხევია.
დამთავრდა ამ ეტაპზე შესაძლებელია ზუსტად ესე რომ არავინ არ დაზარალდეს და არის საბოლოოდ შესაძლებელი მილიც არის და მილის სხვა ადგილზე ჩადება შეიძლება რომ ის სარწყავი წყალი გაატაროს ისე რომ არც მოსახლეობა დაზიანდეს და არც ახლა დაგებული გზა. დიდი პრობლემაა რჩება გზის ქვეშ. სასმელი წყლის მილები გადის ზედ შუა გზაზე. იქნებ ვთხოვოთ როგორმე, რომ იქ ჩემი წყალი რომ შემყავს, ხო? გაფუჭდა. მე რა გავაკეთო, როგორ მოვიქცე? მე დაბლიდან ვერ შევალ და იმას ვერ გავაკეთებ და იქნებ კომპანიამაც მოგცეს ამისის რომ იმ ჭას მე მივიტან, მე ჩავსვაო, მე გავაკეთებ რომ მე მქონდეს საშუალება რომ ჩემი წყალი რომ გაფუჭდა, ისევ მე გავაკეთო. ეს რაც ახლა კეთდება, ეს არის გასაგები, მაგრამ რაც გაკეთდა, ის ფუჭდება. აი ახლა მე აქ მაცხოვრებელი მკვიდრი ვარ რამდენი ხნის და უბრალოდ გული მტკივა, სანიაღვრე ხომ არის გაკეთებული. ხედავ რომ ჩადებულია ეს შლანგები, არა ეს დაჟგუტული მილები და გადაყავთ მოსარწყავად. გზები ჩაინგრა, გაფუჭებულია რაც გაკეთდა, ყველაფერი გაფუჭებულია. ისინია ღრმულები გაკეთებული, უკვე მანქანები არ ვიცი და ჩემს სახლის წინ გაკეთდა კიდევ სანიაღვრე, რისი თქმა მინდა. აბსოლუტურად სუტყვილა წავიდა იქ ხარჯები, არაფერ საერთოდ, ესე იგი რკინები ფრიალებდა შარშან ჰაერში. უხარისხოდ მანქანები წვივდებოდა და საშინელ დღეში ვიყავით. ელემენტარულად იმის თქმა მინდა, რაც გაკეთდა, ის ყველაფერი ფუჭდება და აწი თუ გრამი გაკეთება, მართლა იქნებ ხარისხიანად გაკეთდეს. ხალბატონი მაია მართალს ბრძანებს, მაია სახლის წინ გაკეთდა ასფალტის გადაჭრა, სადაც ნახევარი, ანუ შეგროვილი ეს სანიაღვრე შეგროვილი წყალი უნდა გადაღვრილი იყო, გადაღვრილი გაკეთდა, სადაც ცხაური იყო ძალიან უხარისხო, ანუ პროექტირების დროს იყო დაშვებული რაღაცა ხარვეზები, რომელიც გამოსწორებადია, მაგაზე არა ქვია საუბარი, მაგრამ ფაქტი იყო, რომ კი ბატონო. უხარისხოდ შესრულდა სამუშაოები. ეს ცხაური იყო წვრილი მილებით, იმის რა ქვია. ალმატურებით, წვრილი ალმატურებით გაკეთებული, ჩაიღუნა და ჩავარდა ცხაური. მე მოგვიწია მე ის ღრმულის ამოსება, დროებით გაუქმება და მომავალში ჩავდებთ ახალ ცხაურს დავდებთ ზემოდან და იგი ფუნქციონირებას კი ბატონო. თუმცა ამას დაჭირდება ახალი ტენდერი, ახალი პროექტი და კიდევ ის რომელიმეს მივამბათ რა ის ცირა თანხა შეიცავს და შეიძლება რომ აი მაგას მე ბატონი ბუბა კი ბატონო და რაც შეეხება მაია ისა ქალბატონის კითხვას გავცე პასუხი მინდა. ესე იგი როგორი სიტუაცია ჩვენ მომავალში ვაპირებთ ამ გზის გვერდზე გავაკეთოთ ყველა სოფელში და თითქმის ყველგან არის მოქცეული ეს მიწისქვეშა კომუნიკაცია გზის შუა ადგილზე. ესე იგი რა გამოდის? ჯერ უნდა შევცვალოთ კომუნიკაცია, შემდეგ ბეტონი, მაგრამ მე კომუნიკაცია გაფუჭდება, უნდა დავანგრიოთ ბეტონი. ამიტომ ახლა არ ვიცი ჩემი აზრით ახლა რამდენად სწორად ვიმჯელე მაგი ხალხმას და მომავალის გვიჩვენებს, ვიფიქრე ასეთი რამე. ეს ბეტონი რო სადაც დაიგება, გვერდზე რჩება, მართალია დიდი ადგილი არ რჩება, მაგრამ რჩება ის ადგილი, სადაც მომავალში ჩაიდება წყლის მილები, ანუ მიწისქვეშა კომუნიკაცია. და მე აწოდება დაზიანების შემთხვევაში ახალი მილი შეიძლება. რა თქმა უნდა, მანდ კლავისში ჩვენ ვაპირებთ, რომ წყლის მილი ჩავიდეს მაგუბანში ბოლომდე და პრობლემა არ იქნება რა, მე როცა დაჭირდებათ, უნდა ონკანს დააყენებენზე და უნდა რასაც უნდა იმას გააკეთო. კარგი. ბატონ გიორგი, როგორ შეიძლება ამ საკითხების უმტკივნეულოდ მოგვარება, ისე რომ მოსახლეობა იყოს კმაყოფილი, არ კონდეთ პრეტენზიები, რაც დღეს აქვთ უხარისხოდ შესრულებულ სამუშაოზე, ტყუილად გადაყრილ სახელმწიფო ფულზე და ასე შემდეგ. მე რა თქმა უნდა არ დავიწყებ იმის კითხვებას, რომ ყველაფერი იდეალურად კეთდება, მაგრამ რაც კი გავაკეთეთ, ხო? ფაქტიურად როგორც ბუნებამ და გაუთვალისწინებელმა რაღაცებმა დააზიანა, ასევე აზიანებს თვითონ მოსახლეობაც. ეხლა რამოდენიმე ადგილზე დამეთანხმება მაია, ამოხრეტილია იმით რა ქვია, ძალაყინით ისინი და ჩადებულია შიგნით ის რაღაცა მილები, ამოყვანილი მე წასაზე გადაყვანა. თავიდან ითქვა, რომ კეთდებოდა სანიაღვრე ეგ კიუეტი, მაშინ ითქვა, რომ თუ კი ვინმეს წყლის სარწყავი არხით გამოყენება გინდათ, მოიტანეთ მილი დავამონტაჟებდით.
გთხოვდით რა, რა თქმა უნდა და დავამონტაჟებდით. კარგით, მაშინ მოусმინოთ საკრებულოს თავმჯდომარე, რას გვეტყვის, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ უხარისხო მშენებლობების თავიდან აცილება მოხდეს და ის პრეტენზიებიც აღარ იყოს, რაც გაქვთ დღეს. პირველ რიგში მოგესალმებით. მე მინდა აღვნიშნო, ეს სოფელი ჩემთვის არ არის უცხო განსაკუთრებით, ახლოს არის ეს სოფელი სხვა სოფლებთან შედარებით, რომლებიც არის ბორჯომის მუნიციპალიტეტში. მე ვფიქრობ, რომ ხარისხს უნდა გავაკეთოთ ყველაზე დიდი აქცენტი ჩვენ საკრებულოს პრიორიტეტი არის წელს და მომდევნო წლებში იქნება ეგ, რომ რაც შეიძლება ხარისხიანი იყოს, რომ იმუშაოს იმან 10 წელი, 15 წელი და ერთი და იგივე ადგილზე არ ვიტრიალოთ ყოველ წელიწადს, იგივე პრობლემა არ გქონდეს, რა პრობლემაც დღეს არის. ჯობია გავაკეთოთ 100 მეტრი, გავაკეთოთ ხარისხიანი იმუშაოს 15 წელი, 10 წელი. სატენდერო პირობებში პირველ რიგში ეგ უნდა გავითვალისწინოთ, უნდა გავზარდოთ ხარისხი, უნდა გავზარდოთ თუ რამდენი წელი გაძლებს ესა თუ ის გზა, ესა თუ ის მილი. და აქედან გამომდინარე, რაც შეეხება წყლის სისტემას, წყლის სისტემა არის მთლიანი შესასვლელი. პირველ რიგში მე როგორც მაქვს ინფორმაცია, ბატონს ვესაუბრებოდი, არის სათავე ნაგებობები, რომლებიც არის სრულიად მონგრეული, ესე ვიტყვი, და პირველ რიგში უნდა დავიწყოთ სათავიდან გაკეთება, რადგან ჩავიდეთ ბოლომდე და მივიღოთ შედეგი. ეს შეიძლება და დავეთანხმები ლაშას, ჩვენ ერთმანეთს უნდა შევუწყოთ ხელი. ჩვენ თუ მარტო მოვინდომეთ და თქვენ ხელი არ შეგვიწყეთ, დამიჯერე არაფერი არ გამოვა, როგორც თქვენ რომ მოვინდომოთ მარტო და ჩვენ. იმიტოა ეს შეხვედრები მნიშვნელოვანი ჩვენთვის, რომ ჩვენ კაბინეტებიდან არ უნდა ვილაპარაკოთ. როგორც წინა საარჩევნო თითოეულ ოჯახში დავდივართ, ეგრე უნდა ვიაროთ მთელი ამ წლების განმავლობაში. რომ ის პრობლემები მივიტანოთ ახლოს, როგორც თითოეულ ჩვენთაგანის ოჯახში იქნება, იგივე უნდა გავაკეთოთ თითოეულ თქვენთაგანის ოჯახში, სოფელსა თუ თემში. აქედან გამომდინარე, ერთობლივად უნდა დაიგეგმოს პრიორიტეტი სოფლისთვის რა არის პირველ რიგში, უნდა ჩამოვყალიბდეთ მაგაზე, შევთანხმდეთ. მერე მაგ პრიორიტეტების მიხედვით ჩვენ უნდა დავამუშაოთ, ჩვენ უნდა შევიმუშაოთ ბიუჯეტი, ანუ რო გითხრათ ხვალდაზე გაკეთდება, ეს არის ტყუილი და არ მინდა დავამსგავსო წინა მორბედებს, რომლებიც გამოდიოდნენ იტყუებოდნენ, აი გაეცინა ბატონს რო უთხარ, რომ ჩვენ გავაკეთებთ, გაეცინა მჯერა იმის მჯერა, რომ ხალხს გაწრფილებული აქვს, აღარ ჯერა აღარაფრის და მე ვფიქრობ, რომ ის ხო და აი ამ 4 წლის განმავლობაში რადიკალურად უნდა შეიცვალოს თქვენი მდგომარეობა და თუ ჩვენ ამას შევძლებთ, მე მადლობასაც დავიმსახურებ თქვენგან. და მე ვფიქრობ, რომ ხო და აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ გამოსავალი არის მაგაში. პრიორიტეტი არის ხარისხი და ნუ მოგთხოვთ ყველაფრის ერთდროულად გაკეთებას, ნელ-ნელა თქვენს ხელი შეგვიწყეთ და გაკეთდება ხარისხიანი და აღარ დაუბრუნდებით 10-15 წლის განმავლობაში. და მე იმ ბიუჯეტით შესაბამისად სხვა საქმეებსაც გავაკეთებ მთლიან ჩვენს რაიონში და მუნიციპალიტეტში. მადლობა. კიდევ ერთი საკითხი არის სასმელი წყალი სოფელში. სოფელ ჭობისხევში სასმელი წყლის პრობლემა განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში ჩნდება. მაშინ როცა მოსახლეობა სასმელ წყალს ბაღების მოსარწყავად იყენებს, დებეტი მცირდება და სოფელს წყალი აღარ ყოფნის. ანალოგიური შემთხვევაა ზამთარშიც. წყლის გაყინვის შიშით ადგილობრივები ონკანებს არ კეტავენ. მოშებული აქვს კრანები, ჩემ წყალმა ასე უნდა იაროს. ახლა მეზობელი ხო არა ყველა მაგურჯუს ჩხუბს ვარ დაუწყო. თორე სოფელზე როცა ბოლომდე არის დატვირთი წყალი ყოფნით. აქ არის შეგნების დონე უბრალოდ, რომ იმას დასალევი არ აქვს და ესა ბაღს არ წყავს და მიგება. აი უბრალოდ მოწესრიგება უნდა რა, დებეტი დაემატოს. მოსახლეობას პრეტენზიები წყლის ხარისხზეც აქვს. ამბობენ, რომ წყალი განსაკუთრებით წვიმის დროს იმღვრევა. ადგილობრივები სათავე ნაგებობაზე ფილტრების დამონტაჟებას ითხოვენ. არ არის სუფსა, ქვიშა მოაქვს. არ არის სუფსა, არ არის. მთის წყალია, მთის, მაგრამ მაინც იქ რო გამოდის, ცოტა ღეროებიც უერთდება და უნდა გაფილტრა უნდა აუცილებლად, გაფილტრა, საფილტრო უნდა დაკეთდეს. დასალევად შეამოწმეს და ვარ გაო და სვავენ და რა ვიცი. წვიმის დროს შეიძლება იღვრება მე. კი. ბორჯომის მუნიციპალიტეტის მერიის ინფორმაციით ამ პრობლემების მოგვარება მიმდინარე წელს არის დაგეგმილი. რაც შეეხება ფილტრებს, მისი დამონტაჟება სათავე ნაგებობის რეაბილიტაციის შემდეგ იგეგმება. სასმელი წყლის პრობლემა აწუხებთ ზოგადად მთლიანად სოფელს. აქ არის დებეტის პრობლემა, როგორც ვიცი, და ხარისხის პრობლემა. მოდით ახლა ამასთან დაკავშირებით რომ ვისაუბროთ, რა იწვევს, რამდენი ხანია არსებობს და რამდენად აწუხებს სოფელს ის, რომ მათ ონკანებში მოდის უხარისხო სასმელი წყალი და რამდენად იყენებთ ამ წყალს დასალევად? ეს წყალი გავაკეთეთ 2012 წელს. ჩამოვიყვანეთ მთიდან 3 კილომეტრზე.
ძალიან ხარისხიანი მილები ჩავყარეთ, მაგრამ ნაგებობა იქ ვერ გაკეთდა მაშინ, ვერ მოასარით და ეს უკვე გავიდა 6 წელიწადი გავიდა და ეხლა იქ უნდა თორე დებეტი წყალი ძალიან ბევრი გვაქვს და რო გაკეთეს იქ ბასეინები ძალიან მივიღებთ ხარისხიან წყალს და იმდენია რომ მესამე თუ გინდ დვირსაც მივცენ წყალს და ქვაბისხევსაც და იმდენად წყალია იქ თუ როგორც გაკეთდეს და ეხლა ის წამოვიდა რომ ეს ყველა წყალი ერთად რომ მოაქციოთო მე მილებ დაგვიხეთქავს ჩერ წყალი მოვიყვანო და მე დახეთქავს ხო და ამილებ დახეთქავს რიმილებ დახეთქავს ძალიან კარგი იქნება რომ გაკეთდეს მაღლა ბასეინები ორი ბასეინს უნდა გაკეთება რომ კაპიტალურად რომ დაიხუროს ეხლა ღია ბასეინები ბასეინი არ ქვია იმას ქვია კაპკანი ასე გვაქვს ჩასხული და всё როცა ივსება მე ჩადის მიწა დაგავი და უხარისხო წყალია და ამ წყალს იღებს სასმელად სოფელი ხო 8 წელიწადია ვმუშაობ სასმელ წყალზე როგორც ვიძახით უხარისხო წყალი მე ეწოდება მაშინ როდესაც მოდის წვიმა იმიტომ რომ არის დაუცავი ბასეინები თორემ ჩემი კომპანია ყველა ღონეს ხმარობს აგერ ლაშა დამეთანხმება წყალი იქლორება ყოველთვიურად დაჟე ყოველ კვირაში როგორც ასეთი რომ სოფელს მე ეწოდებს უხარისხო წყალი ეს არის გამორიცხული ანუ ის მე ვარ მისი დარაჯი და ვარ მასე პასუხისმგებელი რომ უხარისხო წყალი წამოვიდეს იქიდან ეს არის გამორიცხული მაგრამ უხარისხო მოდის იმ შემთხვევაში როდესაც წვიმა მოდის ჩაიდინება ნიაღვარი ხო აქ თქვენ ხო ვერაფერს უარჩევთ ანუ შეიძლება რომ უხარისხო მოდიდეს აქ ჩვენ გვჭირდება გამგეობის დახმარება იქნება რომ რთულ რელიეფში გამოდის ჩვენი წყალი ძალიან რთულ რელიეფში არის მას ჭირდება აი ბოლომდე შერემონტება ჭირდება იმას მას ჭირდება ტენდერი მას ჭირდება ფინანსები და მას ჭირდება რომ სოფელს წყალი ქონდეს 21 საუკუნეში ვართ ყველა მოსახლეს ჭირდება წყალი ყველა მოდის ჩემთან მე ვარ დაბალი ღობე მე ვარ დარაჯი ყველას უნდა გავცე პასუხი მაგრამ გამგეობისგან ვითხოვ მე გვერდზე დგომას ვითხოვ რომ ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს შემოკეთილო ადამიანებო კი ხარისხიანი უნდა გაკეთდეს მაგრამ ეს არის ძალიან საჩქარო უამინდობის დროს წვიმა როცა არის იმდენი წყალი მოდის რომ არ ვიცი სკდება თითქმის მილები და როცა იწყება გვალვები ეშრება წყალი უამინდობის დროს წყალი მოდის არ ვიცი ზღვა მეშინია რომ არ გასკტეს მილი. რას გვთავაზობს ადგილობრივი თვითმმართველობა სასმელი წყლის მოუგვარებელ პრობლემასთან დაკავშირებით? რა შეიძლება გაკეთდეს რომ სოფელს კონდეს სუფთა წყალი, კონდეს კარგი დებეტით და არ იყოს ეს მუდმივი პრობლემა ჭობისხევისთვის? პირველ რიგში ნამდვილად ვეთანხმები რომ სათავე ნაგებობები, ეგრეთ წოდებული კაპტაჟები არ არსებობს. სათავეები მოედინება ღია წყაროებიდან. და ნალექიობიანის დროს შედის ეს ნალექი ზავდება იმაში, სასმელ წყალში და იწვევს წყლის დაბინძურებას. ეს ერთი პრობლემა. მაგრამ როგორც ასეთი დებეტი არ არსებობდეს, ეს გამორიცხულია, იმიტომ რომ ახლა ქალბატონმა მაიამ სწორად ამისა და მე გამეხარდა ეს შეკითხვა რო დასვა მოსახლეობაში. თუ კი წვიმის დროს ყველა მოსახლეს მიეწოდება წყალი ნორმას არ გულისხმობ, აი არ ვიცი მე, ჭარბი წყალი ასე რომ ვთქვათ, რატო გვალვის დროს არ მიეწოდება? იმიტომ რომ ბაღებში ყავთ ყველას გაშვებული. მე გეტყვით ახლა, დვირში, აგერ ხო ყველა კარგად ვცნობთ ერთმანეთს. იყო წყალი, წავდექი და წავედი და გავაკეთე პირველი პროექტი ჩემი მუშაობის პერიოდში იყო წყალი. ჩამოვიყვანეთ წყალი, შევუშვით ბასეინში, დღესაც აი ტელევიზიას ვთხოვ რომ მივიდეს და ნახოს წყალი გადმოდის, ჭარბი წყალი, ანუ იმინდა რა ქვია ზემოდან, გადამღრელიდან და სოფელში წყალი არ არის. არის უბნები, ერთ წუთი. არის უბნები, სადაც მოსახლეობა უფრო მაღალზე ცხოვრობს, იმათ წყალი არ მიეწოდება და რატომ? იმიტომ რომ ხალხი ხარჯავს, აი ძალიან არ მინდა ამ სიტყვების თქმა უხარი უნდათ რა ქვია უპრაგუნოთ რო იტყვია რა გაცრავად ამ გამოთქმაზე არ შეიძლება თუ ერთი წუთი თუ კი ამ სოფელში თქვენ ამბობთ რომ ეს არის მოსახლეობის პრობლემა და არა იმის რომ მე არ ვსაუბრობ ახლა კონკრეტულად ერთ პრობლემაზე მე გეუბნები აქ არის კომპლექსური პრობლემა როგორც ასე რომ სათავეები თავიდანვე აღნიშნე რომ სათავე ნაგებობები ფაქტიურად არ არსებობს ხო არის ეგრე ძმო? აბა რამე ვსვამობ სხვანაირად. ასევე არა ბიჭო არ ვაბრალი, მაგრამ ხალხი არ უფრთხილდება ძმო ამ წყალს. აი ბატონი პალიკო. ჩვენი თანამშრომელი, რომელიც მუშაობდა ერთად მუშაობდნენ.
შევეთ ერთ ოჯახში, ვთხოვე რომ ონკანი დაეკეტა. მითხრა წყალი გაფუსაო, ონკანი გაფუჭებულიაო. ვთხოვე, პალე იქნებ ჩვენი ჯიბით, იყო თუ არა ასე. ჩვენი ჯიბით ვიყიდოთ და მოვუტანოთ ხვალე მობზანდი ბორჯომში, მე მექნება, შენ გიქნება, რაღაცა მოვაგროთ, ონკანი ვიყიდოთ. მე ისე მოხდა რომ საუბარში წყალი მომწყურდა, მივედი და დავლიე. და ინსტინქტურად, აი ყველაფერს დავიფიცებით. გამეგსახել და ონკანი დაიკეტა შეუულებრივად. აი ასე ვიდექით. აი ასე 2 მეტრში და ადამიანი მე მგონი ონკანია გაფუჭებული და არ იკეტებაო. ბატონი ბერიძე რო იყო დიტო ბერიძე გამგებელი აქ რა მოთხოვა ხალხმა ონკანების დამკეტი დაგვინიშნებო იყო თუ არა ეს ასე როცა სიცხეებია რითიც ხალხი წყავს ის წყალია საკმარისი არ არის ადრე ახლა მე 67 წლის კაცი ვარ და ადრე როცა ასე დაწყდებოდა ეს ძღელე ტბები გვაქვს მაღლა და ამ ტბიდან უშვებდნენ წყალს დამატებით რომ მოერწყათ ბაღები და ამას უკვე აღარავინ არ აკეთებს არავინ არ იწუხებს ასე იმიტომ რომ კრანზე წამოაცმეს შლანგს და მორწყავს. ამას მარტო კაცი ვერ გააკეთებს ურჩევნ. ჩვენ დავდიოდით. ხო, როცა ორი კაცი იყო, სოფელ დავდიოდით და ეზოებში და ვკეტავდით. 2018 წელს რომ ამ პრობლემებზე ვსაუბრობთ, ეს ძალიან დიდი სირცხვილი არის და ზოგადად ძალიან დიდი პრობლემაა მთელ ჩვენს ქვეყანაში და მთლიანად ჩვენს მუნიციპალიტეტში ფაქტიურად ყველა სოფელში არის წყლის პრობლემა. არ არსებობს ისეთი სოფელი, რომ წყლის პრობლემა არ იყოს. რა თქმა უნდა მე ვიცნობ ეხა ჭობისხევში რა პრობლემებიც გვაქვს და ეხაც მოვისმინეთ რომ რა თქმა უნდა დებეტის დასამატებელი არის მაგრამ ასევე ხედავთ და ვიცით რომ სასმელი წყალი ასე არ უნდა იხარჯებოდეს და არ უნდა იყოს მიშვებული დღე და ღამე რა რომ მიტყვიან რა იმიტომ რომ რაც არ უნდა დავამატოთ დებეტი თუ ხალხმა გაუშვა და არ გაუფრთხიდა ამ სასმელ წყალს ხო ხა დანაშაულიც არის რა არსად არ ხდება ასეთი რამე სასმელი წყალი ონკანებშიც არ მოდის საერთოდ არც ევროპაში და არც ბევრ სხვა ქვეყანაში ყიდულობენ ამ სასმელ წყალს ისე უფრთხილებიან და მოდის ტექნიკური წყალი ხო სახლებში მაგრამ ჩვენ გვაქვს ახლა იმის ფუფუნება რომ სასმელი წყალი მოგდიოდეს ონკანებში მაგრამ თუ არ მოუფრთხიდით ამ სასმელ წყალს რა თქმა უნდა არ იქნება ამის გამოსავალი რა გამორიცხული არის რაც არ უნდა თანხები დავხარჯოთ მაგდენ წყალს ვერ მოვიყვანთ ეხლა ჩვენ სათავე ნაგებობა ფაქტია რომ არის სათავე ნაგებობა სალეკ არის შესაკეთებლები არის დასამატებელიც არის დებეტი ჩვენ ზოგადად გეგმა გვაქვს რომ აი ბატონი სადაც მუშაობს აიპი სოფლის წყლები ასეთი საკრებულოსთან ერთად გქონდა კიდეც საუბარი და იმედია მოვახერხებთ რომ მომავალ წელს აიპს დაუმატოთ თანხები რომ დამატებითი ხალხის აყვანად შეეძლოს და უფრო მეტი სამუშაოს გაკეთებად შეძლოს რა ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი და რა თქმა უნდა ხა თუ გვაქვს საქმე მოცულობით დიდ სამუშაოებთან იქ უკვე დაგვჭირდება ტენდერებიც ხოლმე რა სხვა გამოსავალი რა თქმა უნდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში გეტყვით რომ ჩვენს აიპს უკვე დაგეგმილია გარკვეული სამუშაოები ეს არის სალექარის რეაბილიტაცია უნდა ჩატარდეს როგორც ვიცი და ასევე მილი უნდა დაემატოს რომ გარკვეულწილად დებეტიც გაიზრდება რა ეს უკვე წელსვე იქნება და მომავალში რა თქმა უნდა ეს არ გადაჭრის ამ სოფლის პრობლემას ბოლომდე მომავალში უფრო მასშტაბური სამუშაოები იქნება ჩასატარებელი რა წყალი რო გქონდეთ 24 საათი სუფთა წყალი რომ მოდიოს ონკანებში. ხართ თუ არა თანახმა ან სოჭიკი დააყენონ ან მოსახლეობა როგორც ხედავთ აქ წარმოდგენილი მოსახლეობა არ არის თანახმა რომ იყოს მრიცხველები და ანუ თვითონვე აპირებთ რომ დაარეგულიროთ ეს პრობლემა. ჩვენ მოვაგვარებთ იმ პრობლემას, რაზეც თქვენ საუბრობთ დებეტის პრობლემას. დამიჯერეთ. ისევ იგივე პრობლემა იქნება კვლავ პრობლემა იქნება წყლის. მერე იგივე საუბარი იქნება. მერე სხვა მოთხოვნილება გვექნება. მერე სხვა ესე ვერ გავალთ ბოლომდე. თუ არ შევთანხმდით, თუ არ ჩამოვყალიბდით ერთ კონკრეტულ აზრზე, ყველა ამდენი კაციც არის და ამდენი თავიც არის, იმდენი აზრია. მაგრამ იმისთვის ვიკრიბებით, რომ ჩამოვყალიბდეთ, მივიდეთ ერთ ლოგიკურ დასკვნამდე, რადგან ვიქნებით ყველანი თანახმა, თორე იქ რა თქმა უნდა გეთანხმებით, ჩვენ მე საკრებულოს სახელით გესაუბრებით, დავამატებთ თქვენ აიპს თანამშრომელს მერიასთან შეთანხმებით და აუცილებელია. უბრალოდ წლევანდელი წლის ბიუჯეტი ისე იყო გაწერილი უკვე ცვლილებებს ვერ ვაკეთებთ. როდესაც იყო ორი კაცი წყალთან მეურნეობაში აქ დასაქმებული, მივდიოდით აქედან, მე ჩავიდოდი ხოლმე, მონიტორინგის ბიჭებს თხონდი, წამოვიყვანდი იქიდან ხოლმე ბიჭებს და დავდიოდით ოჯახებში. ხო და ისა, ნუ კი არ ვაჯარიმებით ახლა, რომ თქვათ არავის თუ ჯარიმა დაგვიწერ, მაგრამ ხალხი რომ მივიდოდი და ვაფრთხილებდი და უკვე მე რაღაც იყო პერსპექტივა რომ უკვე ხალხი აკეტავდა. რო იციან რომ მივა კაცი და დღეს ეხლა უჩამ ხელსამკრავი ხელს კი არა ქალბატონი იყო კინაღამ
ისეთი სიტყვები მკადრა რომ დღესაც აქ სოფელი სალაპარაკო მაგრამ როცა იქნება ორი ადამიანი და მოემსახურება ხალხს მე უკვე იძულებული იქნება კაცი დაკეტავს იმ კრანსაცსა და იმასაც გააკეთებს დღეს რომ მიხვალ შეაწუხებ რომ დაკეტე ხვალ იმანს რომ ეცოდნება რომ უნდა მიხვალ იმას ის უკვე დაკეტავს ეხლა სათივე იწყება გზები გასაკეთებელია პირველ რიგში 100 ლიტრი ბენზინი უნდა კაცმა გლეხმა ჩაასხას და წავიდეს თივა მოიძროს 100 ლიტრი ბენზინი ღირს 250 ლარი იმას არც პენსია აქვს თხეში გაშვება აღარ არისო შეშა აღარ მოიტანო თხე აღარ გაყიდოდა ეხალხი რა უნდა წავუწავიდეთ ეგ ერთი ეხლა მეორე შემთხვევა 30 სული საქონელი დაგვიხოცე ეხლა აი ერთ კვირის უკან და კიდევ ვართ აყვას ბოზორი 3 დეკეული და წავიდა ჩაიფრო ეგ ბიცაში რა გავაკეთოთ პატრონი არ აქვს მოვიდა კობახაძე ჩემ მეგობარი კაცია გამოგზავნა ხალხი აცრა მარჩი თურქული რაც მიდა რაც ავატყობა შემოვიდა ეხლა ისეთი ავატყობა სულ რაღაც ახალი და ძალიან გრახავთ მდგომარეობაში ვარ იხოცება საქონელი 6 სული მეზობელს დაიხოცა 4 სული მეთამეხუცა რა გავაკეთოთ წაწავიდეთ მითხარ ხარ მეტეკები ჩვენ არ აყვავს 2013 წელს დავინიშნე თუ არა პირველად მე და პავლე ბატონი პალიკო იყო ჩემი ის რა ქვია თანამშრომელი იმ წლიდან დავიწყო ტრაქტორ ყოველ წელიწადს გაზაფხულზე თუ არა შუა ზაფხულში მაინც ვახერხებ ტრაქტორის მოყვანას. აბა ერთი აქედან ეხლა ადგეს რომელიმე ზვიადისა, უჩასი და პალიკოს გარდა. აბა რომელი იყო წამოსული ჩემთან ერთად გზის გაწმენდის სამუშაოები რო იყო, რომელიმე ადგეს და ვინ იყო ჩემთან ერთად წამოსული სოფლიდან. ბოიცი ერთი წუთი არა, საწყენად არ ვიზახი არა, ერთი წუთი გეხოცები ეხლა. გეხოცები ერთი წუთი. ერთი წუთი დავამთავრო და მე მოვისმენ ამდენსაც კი და იმდენს. 4-5 წელია მუშაობ. სამჯერ მყავდა ტრაქტორი გავწმინდე გზები. ეხლა როგორი ხარისხი დავდეთ ეს თქვენ თვითონ შეაფასეთ, თქვენ თვითონ რელიეფიდან გამომდინარე. მაგრამ როცა სოფელში ტრაქტორს ითხოვთ, ხო? პრობლემა არა, ჩვენ იმის ვართ, რომ ეს ტრაქტორი უნდა მოვიყვანოთ. მაგრამ ბიჭო ორი კაცი რო ბიჟაზე შარვალს არ იხეხავდეს და იქ წამოვიდეს და ქვას გადაგორება უნდა და რაღაცა თოხი დაიჭიროს და ბარი დაიჭიროს. წამოხვალთ, გაკეთდება, არ წამოხვალთ, არ გაკეთდება. თქვენი საქმეა. გინდა წამოდი, გინდა აქ ვერავერ დაგადგებათ მათრახით და იმით აქ თოფით. გამორიცხულია. გაქვთ სურვილი, მობზანდით. არა გაქვთ, დაბზანდით, როგორც გინდათ. მაგრამ ეხლა ეს შესავალი იმიტომ დავიწყე რომ ჩვენ წელსაც გვყავს სამოსაყვანი ეს ტრაქტორი, ვაპირებთ წელსაც ტრაქტორის სამოყვანას და იმედია წელს მაინც 5-5 თუ 3-3 კაცი ყოველდღე გამოვყვება და მარტო მე არ მომიწევს მუშაობა. ტექნიკის პრობლემას არ ამგონია მუნიციპალიტეტს ამის გადაწყვეტის საშუალება ქონდეს, იმიტომ რომ აქ კანონთან რაღაც შეუსამაობაში მოდის და აქ ტექნიკის პრობლემას თვითონ არიან კერძო პირებიც არიან, კომპანიებიც არიან და უნდა იქირავოთ ჩვეულებრივად, სხვანაირად არ გამოვა. იყო სპეციალური პროგრამა, იყო სპეციალური პროგრამა, რომელმაც სახელმწიფომაც იყიდა და გადაცა ამხანაგობებს და მე არ შემცხება და ვიტყვი, ეს იყო სრულიად სამარცხინო ფაქტი. იმიტომ რომ იმ ამხანაგობებს სიკეთე არ გაუკეთებიათ. დაშალეს ტრაქტორები, ამუშავეს 6 თვე, 6 თვის მერე დაშალეს ტრაქტორები, ვითომ და გაფუჭდა, ვითომ და დასტუკდა და ვითომ და 1000 პრობლემა, გავიდა ის ვადები, მიითვისეს ერთლარად და ეხლა ტრაქტორები დაქოქილი წყავთ და კიდეც მუშაობენ. ფულსაც აკეთებენ კი ბატონო, ამიტომ მე ვფიქრობ, ის პროექტი იყო ჩემი აზრით სამარცხინო. და ასეთი რომ სამარცხინო პროექტი არ გამოვიდეს, არ ვიცი ახლა მე პარლამენტში ჩვენ გვყავს წარმომადგენელი ბორჯომის ბატონი გედევანი და ასპინძა იმას რა ქვია ახალციხეს ის და ყველას ყავს თავის წარმომადგენელი, მაგადი გადასაწყვეტია მაგ კანონებია. მივაზრენ ჩვენ ხმას და თუ კი რამე გამოვა კი ბატონო კაცო მე წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ მე მგონია რომ ეგ თემა არ იმუშავებს, რავი, ასე მგონია. დანარჩენი კარგით, ბატონ გიორგი, თქვენც გინდოდათ დაგემატებინათ და შემდეგ აუცილებლად მინდა ვიდრე დავასრულებთ ამ შეხვედრას ახალგაზრდებს მოусმინოთ. ეხლა მე ტექნიკასთან დაკავშირებით მინდა ორიოდე სიტყვით გითხრათ, ძალიან გვიჭირს მაგ საკითხში პრაქტიკულად არ გვყავს ტექნიკა ჩვენ. ერთი ტრაქტორია დაძდევს უყოლა იმ ერთ ტრაქტორს რაღაცა გაუფუჭდება. წელს გვაქვს ჩვენ ესეთი გეგმა. მოგეხსენებათ სადღაც ოქტომბრის თვეში შემოდის ბორჯომის მუნიციპალიტეტში ბიუჯეტი რაც გვაქვს დაგეგმილი იმაზე დიდი თანხა.
წინა წელს რა თანხაც იყო დარჩენილი და რო გადმოყვა შემდეგ წელს. ეს გეგმა ჩვენ დიდი სურვილია რომ განხორციელდეს და ყველანაირად მცდელობას ძალისხმევას არ დავაკლებთ. ჩვენ გვინდა ამ წელს შევიძინოთ ტექნიკა მუნიციპალიტეტმა, აიპებს გადავცეთ, რათა უფრო თავისუფლად იმუშაოს და არ დაჭირდეს ერთი კვირა ლოდინი, ორი კვირა ლოდინი. ხოლო რაც შეეხება თქვენ რაც ბრძანეთ იმ ტექნიკას შეიძლება მაგაზეც ანუ ეს დღეს და ხვალე არ გადაწყდება მაგრამ შეიძლება მაგაზე ფიქრი იმ შემთხვევაში თუ ეხლა ყველა სოფელს რო თითო ტექნიკა უყიდოთ ეგეთი რამე ფიზიკურად წარმოუდგენელია ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე აი თემს შეიძლება თემში ვიმსჯელოთ მაგ ეგეც არის გასავლელი დეტალურად თემში მაგრამ აი მანდაც კიდე ვიცი დაახლოებით რა პრობლემებს წავაწყდებით. ყველას უნდება ერთდროულად ის გათიბვა, ის პრესის დაპრესვა, ანუ აი მანდაც ალბათ რაღაცა სია უნდა გაკეთდეს, ეს ცოტა სამომავლო ის არის, მაგრამ შეიძლება ამაზეც მსჯელობა, შეიძლება ამაზეც ფიქრი, უნდა შევხედოთ ჩვენ ბიუჯეტს, რა თანხები შემოგრჩება ესე ვთქვათ ბოლოს და აქედან გამომდინარე შეგვიძლია რომ ერთ თემს ან ორ თემს ერთი ტრაქტორი უყიდოთ და მე რაღაცა უნდა რწმუნებულმა გადაანაწილოს. ჭობის ხევი და ეს შეხვედრა ზოგადად არის გამონაკლისი იმით, რომ სხვა სოფლებისგან განსხვავებით დღეს გვესწრებიან ახალგაზრდები, მათ თვითონ გამოთქვეს სურვილი, რომ ყოფილიყვნენ დღევანდელ შეხვედრაზე და თავისი პრობლემებზე თავად ელაპარაკათ. მოდით მოусმინოთ, რა პრობლემები აქვთ მათ და რის მოგვარებას ითხოვენ ადგილობრივი თვითმმართველობისგან. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენეთ მოგბრძანებისთვის. რაც შეეხება ჩვენი ახალგაზრდების და არა მარტო ახალგაზრდების ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის სტადიონი, რომელიც იმყოფება ავარიულ მდგომარეობაში და ასევე სპორტული ინვენტარები, რის შედეგადაც ჩვენ ახალგაზრდებს ხელი გვეშლება, რომ სპორტულ აქტივობებს ვერ ვეწევით. მადლობა. სოფელში არ არის საფეხბურთო მოედანი, აქ მცხოვრებ ახალგაზრდებს არ აქვთ ადგილი, სადაც ისინი შეიკრიბებიან, ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავდებიან და ასე შემდეგ. მოგესალმებით ბავშვებო, მადლობა თქვენ მობრძანებისთვის. თქვენ ხართ ჩვენი მომავალი და ჩვენი იმედი და ჩვენთვის და ყველასთვის მე დარწმუნებული ვარ, ჩვილი და ჩვენი მომავალი თაობა არის ყოველთვის პრიორიტეტი. აქედან გამომდინარე, 2015 წელს 2015 წლის ბიუჯეტში ჩაიდო სოფელ ჭობისხევისთვის სპორტული მოედნის კერძო სტადიონის მშენებლობა, მინი სტადიონის. მყავდა პროექტირებაში კი ამოვიყვანე პროექტანტი უკაცრავად ამოყვანილი გაკეთა პროექტი არ ვიცი იმ პროექტირებაში როგორ და რანაირად მოახერხა სტადიონის სკოლის ეზოში სტადიონის ჩატევა მინი სტანდარტული სტადიონის ჩატევა სინამდვილეში არ არსებობს ეგეთი რამე რომ ეგ სტადიონი იმას ჩაეტიოს ანუ ის სტანდარტებს სტანდარტული მინი სტანდარტულზე გეუბნები მე არაერთხელ შევხვდი სოფლის მოსახლეობას ახალგაზრდებს და ვეუბნებით ნახეთ ადგილი სად თქვენ გინდათ პროექტი მზად არის და მე ვარ პასუხისგებელი მე ლაშა კევლიშვილი პასუხისგებელი ვარ რომ აუცილებლად გაკეთება სოფელში სტადიონი დღეს არ არის სოფელში ადგილი სადაც შეიძლება ამ საფეხბურთო ხალხო ადგილი იქ დამთავრდა უნდა ვიფიქროთ ისევ რომ როგორღაც მოვაქციოთ ამ სკოლის ეზოში სხვა გამოსავალი არ არის იმიტომ რომ სკოლასაც არ აქვს დარბაზი და ეს სტადიონი რომ გაკეთდება გამოიყენებენ როგორც სკოლის მოსწავლეები კი როგორც სათამაშოთ ასევე სავარჯიშოთ და ასევე მიმდებარე ტერიტორიაზე არის ძალიან კარგი ადგილი რომ იქ მოეწყოს ტრენაჟორები აქ არის ვარჯიშობენ ბავშვები სპორტულ წრეზე და ასევე სკოლის მოსწავლეების გამოიყენებენ ასე რომ საერთო ჯამში კარგი კომპლექსი შეიძლება გამოვიდეს ეს ვერ იქნება სტანდარტული სტადიონი თუნდაც ის მინი სტადიონის სტანდარტებში ვერ შეძლება მაგრამ რაც არის ის ფართი მაქსიმალურად ავითვისოთ კი საერთო ჯამში კი კარგი და ის სპორტული ინვენტარზე საუბრობენ ახალგაზრდები ის ტრენაჟორები რაც გეგმაში გვაქვს უკვე სრული კომპლექსი შეიკრება და შემდეგ უკვე ის ინვენტარიც რა თქმა უნდა გადმოეცემათ აქ ბავშვებს მოსწავლეებს რომლებსაც შეეძლებათ ვარჯიში მაშინ ვისაუბროთ ვადებზე ერთია რომ გაკეთდება და მეორეა როდის გაკეთდება კი რა თქმა უნდა ეხა
ჩვენ რო ამბობ გაკეთდება, არ გულისხმობ, რომ ეს 3 და 4 წლის მერე გაკეთდება, ანუ აქ იგულისხმობ, რომ მომავალ წელს უნდა გაკეთდეს აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან დიდი სოფელია, ზაფხულში კიდევ ხალხი ჩამოდის და ბავშვები მართლა ძალიან ცუდ პირობებში ჩვენ რა თქმა უნდა, ეხლა წყალი პრიორიტეტია, გზა პრიორიტეტია, მაგრამ თუ არ ვიზრუნეთ სტადიონებზე, სპორტულ კომპლექსებზე, რომ ბავშვებს შეეძლოთ გაერთონ, ივარჯიშონ, ვერ წავათ იმ გზებს და წყლებს ჩვენ ვერ ამოვწურავთ, ძალიან დიდი წლების პერსპექტივა არის, რომ საბოლოოდ დავასრულოთ გზების გაკეთება, ამიტომ აუცილებელი არის, რომ თანმიმდევრულად ვაკეთოთ ისეთი პროექტები, რაც ჩვენი მომავალი თაობას გამოადგება. სოფელს ემსახურება კერძო ტრანსპორტი. წლებია სოფელი ითხოვს მუნიციპალიტეტის ტრანსპორტს. მე მაინტერესებს, არ არსებობს წელიწადი, რომ ხელი არ მომეწეროს, არ მთელი მოსახლეობა გააკეთებს მობილიზაციას, შემოდის იმაში მუნიციპალიტეტში განცხადება, პასუხი არ ჩანს. აუცილებლად იქნება. თუ გაქვთ რაიმე ინფორმაცია ამაზე და თუ გაგვახარებთ რამით. სოფელს არ აქვს მუნიციპალური ტრანსპორტი, მათ ემსახურებათ კერძო ტრანსპორტი, სადაც უწევთ გაცილებით უფრო დიდი თანხის გადახდა ვიდრე სხვა სოფლებში. ბატონო გიორგი. ეხლა მოგიხსენებათ წელს ჩვენ ვყიდულობთ 5 ახალ ავტობუსს. მაგრამ ცოტა მძიმეა, მაგრამ სიმართლე უნდა გითხრათ, ამ 5 არ არის გათვალისწინებული ნამდვილად სოფელ ჭობისხევზე ეს ავტობუსები. მიუხედავად ჩემი პირადი მცდელობისა, რომ უნდა ამოსულიყო ამ სოფელში, ანუ იმ გრაფიკში ვერ მოხდა. აქედან გამომდინარე, ავტობუსები კიდე გვყავს ჩვენ დასამატებელი, რომელიც მომავალ წელს აუცილებლად უნდა ვიზრუნოთ მათ შეძენაზე. და წელს არ მოესწრება და ვერ იქნება, ეხლა რო გითხრათ, გამოვალ მატყუარა და მიმდინარე წელს ამ სოფელს მუნიციპალური ტრანსპორტი არ ეყოლება? არა, მიმდინარე წელს არ ეყოლება, ეხლა მინდა კარგად გაიგოთ, ქალაქში გაცილებით დიდი არის მოთხოვნა ტრანსპორტზე, ხომ? ქონდა კატასტროფული მდგომარეობა ქალაქში ავტობუსებს ქონდა შემთხვევა, რომ ერთხელ საჭე მოძრა, ფაქტიურად აფეთქდა, ძალიან მძიმე მდგომარეობა ქონდა იმ ტრანსპორტზე და რა თქმა უნდა, ეხლა რთული სათქმელია, მაგრამ პრიორიტეტი წელს გაკეთდა ქალაქზე, რომ ქალაქში მოგვარდეს ეს პრობლემა და რა თქმა უნდა, უკვე ჩვენ ვაპირებთ, რომ არ გავჩერდეთ ამაზე და ყოველწლიურად შევეცადოთ, რომ დავამატოთ ეს ავტობუსები და მე ვიცი, რომ ძალიან დიდი პრობლემა არის ამ სოფელში და ყველანაირად შევეცდებით, რომ წელს ვერ მოხერხდება, მაგრამ მომავალ წელს რომ მოვახერხოთ, რომ აქ იაროს მუნიციპალურმა ტრანსპორტი. ჭობისხევს თუ ეღირსება მაღალმთიანში, რომ როდისმე რა. მაღალმთიანში თუ გვეღირსება რა საჭიროება მოითხოვს ჩვენგან, რა ხელწერილი თუ რა იქნება? კარგი, თქვენს თამადეთ მაღალმთიანთან დაკავშირებით. მაღალმთიანთან დაკავშირებით, ჩემო ლაშა არჩევნები რომოდის ხო ვარ ჩვენ გვერდზე. სულ გამოვიდეთ ჭობისხევი ოპოზიცია, ნაციონალი, აღარა ვართ ნაციონალები. ვართ ეხლა ეს თქვენი ოცნება და ხო შეგვიდა ბატონი გედი რომ ამ საქმეს გავითვალისწინებ და მოხდებით მაღალმთიანში. სად არის? აღარა. მაშინ წავედი სულ ნაციონალებში. აბარა გავაკეთებ. ხუმრობ, მაგრამ ხუმრობ ეს, მაგრამ რატო ახლა მაღალმთიანში ხო ვიყავით კაცო რა? ხო ვიყავით. თუ შეიძლება ასეთი შეხვედრა მალე აღარ შედგეს და გაზთან დაკავშირებით რა იქნებ გაზი რომ არა გვაქვს. ხო შეიძლება? ინტერნეტთან დაკავშირებით. კიდევ რა? და რა რისი თქმა მინდოდა? მე რასაც უყურებ ლაშა, უცხოელი შემოდის ჩვენ სოფელში საკმაოდ უკვე რასაც მე ვხედავ და მე მგონი პირველ რიგში ჩვენ სოფელს უნდა მიექცეს ყურადღება. საქმე ეხება ბუნებრივ აირს, რომელიც ამ სოფელს არ აქვს, სოფელს არ აქვს მაღალმთიანი ზონის სტატუსი და არ ყავთ სპეციალისტი ინტერნეტთან ერთად. მოკლედ, პრობლემები მართლა ძალიან ბევრია. და ვეტექიმი არ ყავს კიდე. გასაგებია. მოკლედ, ამ საკითხებთან დაკავშირებით ძალიან მოკლედ რო უპასუხოთ რა. პერსპექტივაში ნამდვილად ვარსებოდა გვაქვს ჩვენ თვითონაც მოლოდინები რო იქნება. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერევერევით კერძო კომპანია და ვერც მიუთითებ და არც მიიღებენ ჩვენ მითითებას, თუ თვითონ არ ჩათვალეს საჭიროდ და მომგებიანად ყოველთვის ეგრეა. რაც შეეხება მაღალმთიანზე, ძალიან გული მტკივა ამ თემასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ dwiri მოხდა მაღალმთიან სტატუსით და ერთი წუთი რა და ჭობისხევი, ქვაბისხევი, ჩიტახევი, ლარები ვერ მოხდა, ჩვენ იმაში თემში ვიძახი. ამას მუნიციპალიტეტი არ წყვეტს რა, აი სწორად გამიგეთ რა.
ხალხო ამას ერთი წუთით მაგაზე საუბრობ რა რატო მოხდა ძვირი და რატო არა ანუ ეხლა სწორად გამიგეთ ეხლა მე რო აქ არაფერს არ დავაკლებდი იმ მონაცემების გადაცემაზე ამაში მე მგონი მეთანხმებით რა თუ კი პირიქით თქვენი მხარეს არ დავიჭერდი ხო არაფერს არ დავაკლებდით ხალხო რაც იქიდან მოითხოვეს ანუ ჩვენგან რა თქმა უნდა ჩვენგან გადავეცით ის კრიტერიუმები თვითონაც კარგად ხედავენ იქ იმიტომ რომ სტატისტიკის მონაცემები ქონდათ ანუ ინფორმაცია ახლა რა თქმა უნდა ახლა რწმუნებულმა რო იძახოს არა აქ ამ სოფელ სათივი არა აქ მთა არა აქ გზა არა აქ წყალი ხალხი დაცლილია ამას ხო იქ თვითონაც ხედავენ ჩვენ ეს გადავეცით მაქსიმალურად გავზარდე შანსი იმისა რომ სოფელი მიახლოებოდა იმ კრიტერიუმს რაც მაქსიმალურად შევძელი მაგრამ ეს მუნიციპალიტეტის გადაწყვეტა ნამდვილად არ არის ამას წვდავს საპარლამენტო კომისია სპეციალური კომისია შექმნილი და ასე შემდეგ რა ვქნათ გვპირდებიან კი ბატონო გვპირდებიან ეტაპობრივად ყველა სოფელი მოხდება როგორც ჩემი ინფორმაციით ბორჯომის რაიონიდან თითქმის 90% სოფლები მოხდება ჩემი ინფორმაციით მაგრამ რა და როგორ ახლა კონკრეტულად ნამდვილად ვერ გეტყვით რა შევეცდები რომ უფრო კონკრეტულად გითხრა ეს მაღალმთიანი არ არის მარტო სიმაღლეზე დამოკიდებული რა აქ არის ძირითადად მიგრაცია მიწების რაოდენობა ახალგაზრდების რაოდენობა და ეხლა წარმოიდგინეთ ძვირმა დააკმაყოფილა და ვერ დააკმაყოფილა საკირე ტაძრისმა და ეხლა მოხდა კიდე დამატება და მომავალი წლიდან დაემატება საკირე ტაძრის ეხლა ხო გაცილებით მაღალზია ძვირი ქვევით იყო მაგრამ განაპირობა იქ რომ მიგრაცია იყო დიდი თქვა ძვირში ფაქტიურად ახალგაზრდების რაოდენობა იყო ძალიან მცირე ნაკვეთები ფაქტიურად აღარ ქონდა რადგან იცით რომ გესი როცა გაკეთდა გესმა დიდი ნაწილი დაიკავა ამ მიწების ძვირის და ამის შემდეგ განაპირობა მაგან რა და ზოგადად კარგი ტენდენციაა ის რომ მაგალითად წელს მომავალი წლიდან უკვე დაემატება საკირე ტაძრისი და ეს გაგრძელდება ვიცით და ყველანაირად შევეცდებით რომ რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული როგორც აღნიშნეთ ახლა ჩვენზე არ არის დამოკიდებული რაც ჩვენზე იქნება დამოკიდებული საკრებულოსთან ერთად დარწმუნებულები ვართ რომ შევეცდებით ყველაფერი გავაკეთოთ გაზის ფიცირებაზე მინდა მოგახსენოთ რა ჩემი მოსვლიდან პირველი დღიდან მივწერე სოკარ პეტროლიუმს გაზთან დაკავშირებით და იქიდან მომივიდა ესეთი პასუხი რომ ჩასმულია ბორჯომის ყველა ის სოფელი რომელიც შიც არ არის გაზი მაგრამ არის აქ ერთი პრობლემა მიყვება თანმიმდევრობით თუ თანმიმდევრობით აი ხა კიდე მოლაპარაკება მიდის მაგასთან თუ თანმიმდევრობით არ მიყვება პირდაპირ ხა გეტყვით რაც მომწერა მითხრა რომ თუ მუნიციპალიტეტი გადაიხდით იმ თანხას ანუ უყურეთ სოკარს რა უნდა იმარტივად რო აუხსნა რა მუნიციპალიტეტმა უნდა ჩადოს თანხა გაიყვანოს გაზი ყველაფერი და პირდაპირ მოგება წაიღოს სოკარმა ანუ ეს უკვე კანონთან მოდის წინააღმდეგობაში ამითი სახელმწიფო ფულს ვფლანგავთ ჩვენ არამიზნობრივად აქედან გამომდინარე კიდე ეხა მოლაპარაკებები მიდის მე დაგეგმილი მაქვს პირადად შეხვედრა სოკარის გენერალურ დირექტორთან თბილისში უნდა ჩავიდე შევხვდე იქნებ იმიტომ რომ ჩვენი არის საკურორტო ზონა და გვინდა ტურიზმის განვითარება გვინდა დამსვენებელი რო ამოვა და გაზი არ იქნება ის ცოტა უხერხულია და იქნება შევეცდებით მერიასთან ერთად რომ პრიორიტეტად ავიღოთ პირველი ბორჯომის მუნიციპალიტეტი და მისი სოფლები და შემდეგ ხა სხვა სოფლებმაც კი არაფერი დააშავეთ სხვა მუნიციპალიტეტებმაც მაგრამ ჩვენ ესე ვიტყვი ეს კოზირი გვაქვს რომ არის საკურორტო ზონაა და აი ხა ზუსტად მაგ თემაზე მიდის საუბარი რომ უახლოეს მომავალი წლისთვის უკვე რო იყოს ბორჯომის 99% გაზიფიცირებული. როგორც უკვე გითხარით, ამ შეხვედრის მიზანი არის ხელი შეუწყოს ხალხსა და ხელისუფლებას შორის დიალოგს და ხელისუფლებამ გაცილებით მეტი გაიგოს იმ პრობლემებზე ადგილზევე, რაც არის ამ სოფლებში. ასეთივე პროექტი განხორციელდა და დაიწყო მუნიციპალიტეტში 2017 წელს და ეს იყო სამოქალაქო ბიუჯეტი, სადაც მოსახლეობასთან შეხვედრების მერე მოსახლეობას ჰქონდა საშუალება მოეთხოვა კონკრეტული საკითხები. თვითონ გადაეწყვიტა, რისი დაფინანსება უნდოდა სოფელში და რა იყო მათთვის პრიორიტეტი. ამ პროექტზე რა მოითხოვა მაშინ სოფელმა და რა დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტით. ბატონი ლაშა ისაუბრებს უფრო დეტალურად. ანუ რამდენად გაამართლა ამ პროექტმა, რამდენად შესრულდა მაშინ მოსახლეობის მოთხოვნები. ჩვენგან დამოუკიდებლად არასამთავრობო ორგანიზაციამ ჩამოიარა სოფელში, შეხვდა ხალხს, თვითონვე დაასახელა ასე თუ ის პრობლემა და მე კონკრეტულმა არასამთავრობო ორგანიზაციამ გადმოგვცეს პრობლემები მუნიციპალიტეტს. სოფელ ჭობისხევში წამოიწია
ძალიან ბევრი პრობლემაა, რა თქმა უნდა, ზოგადად, მაგრამ სამი პრიორიტეტი წამოიწია. იყო გზა, იყო კანალიზაცია და იყო სპორტული მოედანი. მოსახლეობის მოთხოვნა, რა თქმა უნდა. სპორტულ მოედანზე სამწუხაროდ წეხან ვისაუბრეთ და გავეცით პასუხი და რაც შეეხება ორ კონკრეტულ მოთხოვნას, კანალიზაციას და გზას, აგერ შეგიძლიათ ნახოთ გზის მშენებლობა მიმდინარეობს და ბატონი პავლე ამბობდა წეხან გზა შეჩერდაო, ზუსტად იმიტომ შეჩერდა ის გზა, რომ იმ კონკრეტულ ადგილზე უნდა ჩაიდოს საკანალიზაციო მილი და ის მოთხოვნაც ავტომატურად დაკმაყოფილდება. დიახ. ანუ იმ სამიდან ორი უკვე დაკმაყოფილებულია ფაქტიურად და მესამესაც მივხედავდით, მაგრამ ადგილი არ აქვს რა და ნახოთ. ძალიან დიდი. აი ეხლა ადგილთან დაკავშირებით აი მე აგერა კაცებიცა ვართ, ახალგაზრდებიცა ვართ, ქალბატონების გვესწრება და აი დასრულდეს ეს შეხვედრა და მე მაქვს ერთი კონკრეტული მოსაზრება და რა ვიცი, იქნებ თქვენს უკეთესი აზრი გაქვთ და უფრო უკეთესი სოფელი და ნახოთ. შევჯერდეთ სადმეს ერთ ნორმალურ ადგილზე, რომ მართლა რომ განვითარდეს ის სპორტული აქტივობები წარმოიშვას და რა ვიცი რა სოფელი მართლა ცოდოა რა ახალგაზრდობა. კარგით, მოკლედ ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მოხვედით. იყავით ძალიან აქტიურები, იმაზე უფრო აქტიურები ვიდრე ამისი მოლოდინი. მე მქონდა დიდი მადლობა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებს. ჩვენ აუცილებლად ვაგრძელებთ შეხვედრებს სოფლებში და მომავალ კვირას კიდევ ერთი სოფლის მთავარ პრობლემებს გაგაცნობთ.